მოგესალმებით მეგობრებო. ჩვენი სტუმარია ალეკო ელისაშვილი, დიდი წარდგენის გარეშე გადავალე ხამასთან ინტერვიუზე. თავარი თემა: შედის თუ არ შედის ალეკო ელისაშვილი პარლამენტში, თუ შედის, რა პირობებით შედის და რა ხდება საერთოდ, რატომ დაიწყო დღეს საუბარი მან ევროპულ საქართველოზე, რას უნდა ნიშნავდეს ეს, რა რამდენი შეკითხვა დაგროვდა, ყველა შეკითხვას დავსვავთ, ყველაფერთან დაკავშირებით, რასაც ვხედავთ, რომ მაყურებლის ინტერესშია და დარწმუნებული ვარ, ყველა შეკითხვაზე მივიღებთ პასუხს. როგორი იქნება ეს პასუხი, მოსაწონი თუ არა, ეს უკვე მაყურებლის გადასაწყვეტია. ალეკო, მოგესალმებით. გამარჯობა, მოგესალმებით, მაყურებელს მოესალმებით. როგორ ხარ? კარგად. მე ვარ, რთული დღეები ჰქონდა. განსაკუთრებით დღეს. ალეკო, მოდი ნახოთ შენი განცხადებები მას შემდეგ, რაც პირველი განცხადებები, რაც არჩევნები გაყავდა და თანხმდებით, რომ გაყავდა ხამზე, არც კადრები მის კითხვას გაყავდა თუ არა არჩევნები თქვა. მაგრამ ნახოთ ალეკოს პირველი განცხადებები, თუ შეიძლება. მიმართავთ ყველა ოპოზიციურ პარტიას, ყველა ოპოზიციურ ლიდერს, რომ საერთო კონსენსუსია ამ საკითხთან დაკავშირებით აუცილებელი. საჭიროა, რომ ყველამ უარი თქვათ მანდატებზე და ამიჩევნათ კონსტიტუციური საფუძველი, სამართლებრივი საფუძველი იმისთვის, რომ არ ჩატარდეს პარლამენტის ხმა, არ იყოს ცნობილი სამართლებრივი უფლებამოსილება მეათე მოწვევის პარლამენტის. ეხა ნაცების ამბავია იმასთან არ დადგე, აქეთ არის ივანიშვილი და აქეთ არის საქართველო, მორჩა და გათავდა. არ გვინდა ეს უწი-პუწი და რაღაცა იმასთან უნდა ჯდები, ამასთან უნდა ჯდები. უნდა გავანგრიოთ ყველა მეთა შუბლი და პატიოსანი წესკო მივიღოთ, პატიოსანი არჩევნები მივიღოთ. მე პირადად უსინდისო ვიყო, შევაკვდები, სანამ წესიერი წესკო არ გვექნება, წესიერი რიგგარეშე არჩევნები. მანდატიც ერთ ადგილას გაიკეთოს. ის დაფინანსებას ერთ ადგილას გაიკეთოს. ცოტა კორექტულად. კორექტულად არ გამოდის კორექტულად. აყალბეს იმამაძაღლეს და ამაზე პასუხი უნდა აგონ. ალეკო, კი ბატონო. უკან უნდა გაიკეთოს თუ არა მანდატი? მოდი ამით დავიწყებთ. კორექტულობის კერძო მიწოდეს, მაგრამ ჩემთან მოსულა. ეს მეთხარი ხო? რა შეიცვალა ამ განცხადების შემდეგ? ამ განცხადების შემდეგ იყო ერთვიანი ძალიან რთული მოლაპარაკების პროცესი და ის რომ დეტალებზე არ უყვებოდი, ეხაც ვერ მოყვე ბევრ დეტალზე, მაგრამ შეიცვალა ის, რომ ქართულმა ოცნებამ 4-ვე საკითხზე, რომელიც მივიტანეთ, უკან დაიხია. ერთადერთი ვინც ურევს, მე ეხა დღეს თელი დღეა მე მესმის, მე ვისიც მწამს და ვისიც მჯერა, იმას მივაწვევი ბოლომდე. რა ბულინგი, მულინგი არ მაინტერესებს, თუ ბულინგის თუ გეშინია ადამიანს, იმაში არ უნდა წახვიდე პოლიტიკაში, იმიტომ რომ შენ საბულინგებ ეხა ვიღაცა. ხა ეს საბულინგე ბაბარავშები, იმიტომ რომ მე მართალი ვარ. ხარ ეს საბულინგე? გეტყვი ეხლა ვისაბულინგებ. მოლაპარაკების პროცესი მიდიოდა, ჩემთვის ეხა მე გამოუცდელი კაცი ვიყავი ამ ამბავში, ერთის ხრივ საინტერესო, მეორე ხრივ რთული იყო, ყველაზე რთული ის იყო, რომ ვერ უყვებოდი რა ხდებოდა იქ და დღეს წარმოჩინდა, რომ ალეკო შედის პარლამენტში. არა, მე დღეს მთელი დღეა ვცდილობ გადავარჩინო მოლაპარაკების პროცესი, რომლის ჩაშლასაც საბოტაჟს ეწევა ბოკერიას პარტია. ბოკერიას პარტია, არა, არა, ვერ გადავდეთ. შიგნით ბაქრაძე, გარეთ ბოკერია უგულავა. და რატო ამაზე ვილაპარაკო? ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ვილაპარაკოთ ჯერ ერთი წამით, შემდეგ შეკითხვა იქნება ეს. რა შეიცვალა ამის მერე? შენ მიპასუხე. 4 საკითხზე უკან დაიხია. მოდი, გავყოთ ეს პასუხი ორ ნაწილად. რომელი 4 საკითხია ჯერ? ხო, რა დეტალებზე ვერ ვილაპარაკებ. 4 საკითხი რითიც მე ვერ მივედი ჩვენ. რომელია? მითხარი, რომელი საკითხებია? აა. ნუ ძალიან ზოგადად მოხდა. ადამიანები არჩევნები დაიხია უკან. კი. რა თქვა, კი იქნება. კი, დღეს თქვენ ის რაც მანამდე ბოლოს მოიტანეს ეს წინადადება, რომ გადავთვალოთ, გაყალბება, ვაჩვენ, ნახოთ, ვიპოვოთ და იმას ვქნათ, რა ქვია. თან გვეუბნებიან, რომ როგორც გინდა, ბატონო, და დავნიშნოთ რიგ არის. სად გადავთვალოთ? ბატონო, სადაც გინდათ გადავთვალოთ, როგორც გინდათ გადავთვალოთ, ეს მესე მექანიზმი მოსაც. ეს შენ გითხოს, ბატონო. ხო, ნუ ეხა ამის დეტალებს ვერ თვითონ რო არეთქვათ ეს დეტალი. არა, მოლაპარაკებებზე მოიტანეს ეს. მოლაპარაკებებზე მოიტანეს ეს. პარლამენტში კომისიის. არა მარტო პარლამენტში, სხვა ფორმატებზე არ ლაპარაკი. დეტალებს ვერ ვიტყვი რო არ დავთქვი. მე ვიცი უსმინე კობახიძე. კობახიძე მოთქვა. 4-ვე საკითხზე მოკლედ. რიგარეშის დანიშნა ხო იყო მაგაც წითელი ხაზი. ბოლოს თქვენს რო დავნიშნავთ, დაგვიმტკიცეთ რომ გაყალბებაო. ეხა ჩვენ უნდა ვივარბოთ და ხო ყველა ვამბობთ რომ გაყალბება. დავამტკიცოთ ეს გაყალბება. როგორ უნდა დავამტკიცოთ? როგორ უნდა დავამტკიცოთ და ჭრელად? ბიულეტენები შენ ხო? არა, არა, ბიულეტენებზე არ არის. დეტალებს ნუ მათქმევინ. ჩვენ ყველაფერზე მოდიან და არის ძალიან სანდო მეთოდები და შეგვიძლია დავუმტკიცოთ. შეგიძლიათ შეგვიძლია. არა, ვერ ვერ ვიტყვი. მაღაზია არ მითხრა, ვერ ვიტყვი. რაღაც დეტალზე. არა, ნუ. ჩვენ შეთანხმების ნაწილია და იმიტომ ხა მე იქ სიტყვა. ისვეთმა გადათვალოს მაგალითად. ვერ ვილაპარაკებ, ვერ ვილაპარაკებ. აი, შენ რაზე ვილაპარაკებ რა, ერთია. კარგი, ერთ რაღაცას გეტყვი. ვერ დაუმტკიცებთ რომ გააყალბეს? შენობა მეც დავთავრ ერთი წამით. შენ არ ვიცი რომ გააყალბეს? გააყალბეს და მოდი დაუმტკიცოთ. ჰაერზე ხوار ვილაპარაკოთ, არა? შეხედე ამისთვის კომისია. არა, არა, პარლამენტში არა, ჯერ დავამტკიცოთ.
ჯერ ის სიტყვა შეასრულონ, რაზეც არის ლაპარაკი საარჩევნო საკითხებთან დაკავშირებით, შევთანხმდეთ, ხელი მოვაწეროთ და მერე იქნება შესვლა. მე პირადად სანამ პოლიტპატიმრები არ გამოვლენ, ერთ რამს მინდა ვთქვა. ალეკო, აი ხო ზუსტად. 4 ვარია. მაგაზე დღეს რო დარბოდნენ ზოგზოგიერთები და აფრიელებდნენ ფოტოებს, ის ხალხი რო ციხიდან გამოვიდეს, მე არ შეცხვებათ, რომ ჩემთან მოვიდნენ და ბოდიში მოიხდნენ. და ბოდიში, ალეკო, ის ხალხი რო ციხიდან გამოუშვა, შენ პარლამენტში უნდა შეხვდე, მონებით ვაჭრობა მოსულა, ტყვეებით ვაჭრობა? არა, ჯერ უნდა გამოვიდნენ ის ადამიანები. ხო, ერთი ჯერ უნდა გამოვიდნენ. მე კიდე ვიღაცებს დაიჭერენ და აბა ეხლა არ გამოვიდნენ. ის ხალხი არ გინდა იმ ხალხის გამოშვა. გამოშვება არ გინდა იმ ხალხის? რატომ მეუბნები მაგას? მე აბა აბა რატო ყირია? მე თვითონ შევდივარ. დღეს გული რაზეს დამწყდა რომ ადამიანები დაარბოდნენ ფოტოები, რომლებმაც იციან რომ ამ საკითხზე ლაპარაკი მიდის. გეხვეწები. აი ესე არ ვირბინოთ. მოდი. არ ვირბინოთ, გავყვეთები, გიბატონო, გავყვეთრა. პირველი ვადამდელი არჩევნები, მე ჩამოწერ, ხო? ვადამდელი არჩევნები. შენ მეუბნები რომ დაიხიეს. მე გეუბნები რომ აი ეს არ არის უკან დახევა. დამიმტკიცეთ რომ გაყალდო და რიგარეშეს დავნიშნავ რომ მეტრე უნდა. ერთი წამით. კი ბატონო. ბატონმა კობახიძე დღეს ძანა მე არ შიგნით მინას ლაპარაკობს და არ მეუბნები. შიგნით რა შეიძლება ლაპარაკობს იმას არ გამოვალაო თქვა, მაგრამ ისვენმა დათვალა რომ თქვა 42% აქვს ზამბიაში. არ მინდა არი ლაპარაკო. კობახიძემ რაც ილაპარაკა იმას მოგიყვები. კობახიძემ თქვა რომ პარლამენტში იქნება კომისია, ანუ მაგ თვითონვე, იმიტომ პარლამენტში ოპოზიცია არ შედის, რომელიც დათვლის და თუ დათვლის და 1%-ზე მეტი სხვაობა აღმოჩნდება, ამის მერე დანიშნავენ არჩევნებს. ეხლა მე ისობ შეკითხოს. პარლამენტში რაც ოპოზიცია არ შედის, ერთი. პარლამენტამდე უნდა იყოს ეს. მე ციტირებ ბატონ კობახიძეს. მე ჩემ ვერსიას გეუბნები ხე, იმარო თქვა იმას კი არის ეს ეგრე იქნება. არა, გავიაროთ თქო, მაგიტო გეუბნები. ჩვენ აკვართ, იმიტომ რომ დეტალურად გავიაროთ, ხო რომ შენს ვიმართ, თუ შეკითხები არ არის. კი ბატონო, რა კითხვა გინდა მითხარი და დიცურაცეც ვილაპარაკოთ, რა ზია ვილაპარაკე და რის გადარჩენას ვთვლობ მე? და რის დანგრევას აპირებს? ბოკერია და მე რატო აპირებს მაგას ვილაპარაკოთ? კაი, ბოკერია რის დანგრევას აპირებს? მაგასაც ვილაპარაკეთ, მაგრამ სამწუხაროდ ძალიან ბევრს აურია ტვინი ოპოზიციაში. საერთოდ კითხავ ამას, მაგრამ გავიაროთ მწყობრად და დეტალებში. როგორც გინდა ბატონო კობახიძემ დღეს ბრძანა. მე დავთვლი ჩემივე კომისიით და თუ აღმოვაჭ მე რაც მე ციტირებას ვახდენ, ალეკო, შენ იქ რა ილაპარაკე? არ მეუბნები და თან მეუბნები რომ ის ხანაირად ვილაპარაკეთ, პირდაპირ გეუბნები. ალეკო, და ძალიან სამწუხაროა ლაპარაკებას ციტირებ. ნიკა, დეტალს არ ვიტყვი, დეტალებს არ ვიტყვი. არ მინდა ხანაირ გადათვლაზე ლაპარაკი და ძალიან სანდო გადათვლაზე ლაპარაკი. მენდობი ამბავში? ვერ გენდობ, იმიტომ რომ უმრავ შენ გენდობი რომ იქ ესეა. თუ ეს ესე მოხდა, თუ სანდოდ მოხდა გადათვლა და არაკობახიძის კომისიის მოყვები ამაზე. შეიძლება რომ დავასრულო. კი ბატონო. კაცი გამოვიდა უმრავლესობის სახელით და თქვა: მე ვედავთვლი ჩემივე კომისიით. რა ვიცი, თუ შევიდა ახლა იქ ალეკო ელისაშვილი და ლევან იოსელიანი, პირობითად რო დაუშვათ, ისინიც იჯდებიან, მაგრამ ეს არ არის ოპოზიცია, ხო? ასე ვერ წაიღებს უკან. პირობით შეიძლება რომ დავამთავრო. არა, მე გონა და ბევრი მოცემული სიტყვა წაუღია უკან ალეკო. ხო და მეც მაგას გეუბნები და მაგასაც წაიღე. მე იმას ვამბობ, რაც ამ წუთისთვის ცნობილია. შენ რაღაცას მეუბნები რომ სხვა არსებობს, თან ვერ მეუბნები და მე გეუბნები 2 საათის წინ გამოსული კობახიძის ციტატას, რომელმაც თქვა: შევიკრიბეთ, მიმჯერეთ და დავადგინეთ. მარიტა შეთეს. დაახლოებით ეგეთი რამე თქვა, ხო? ჩვენ მე გადავთვლით, ხო, უკვე სასაცილოა. ეხლა უყურე, რას თვლიან? თვლიან რამდენი ხანია, რამდენი კვირაა უკვე ბიულეტენებიც და ოქმებიც იმყოფება ქართული ოცნების ხელში. ეხლა არ მითხრათ, რომ დალუქულია და სათანადო შენახულია. ხო, ეს არის ეხლა გასწორებულ, გაციკციკებული, როგორც ჩვენ ამბობ, ამდენი გადათვლიან და უფრო მეტი პროცენტი ექნებათ მაგ გადათვლის შედეგად. გამორიცხავ ამ ამბავს? არა, ამაზე მიპასუხე ჯერ. არ გამორიცხავ. მაშინ მითხარი რა მექანიზმი არსებობს გადაწყვეტს? არა, ვერ გეტყვი რა მექანიზმია. არა, დაახლოებით მაინც ადამიანურად რა მექანიზმია. ის კობახიძე ამბობს, კობახიძე ორი დღის იყო და რიგარეში რა. ალბათ ერთი წამით. მაშინ არის სხვა მეთოდი თქო, ეხლა რა გინდა ვილაპარაკო, პროგრამა და სხვა. არის, არის. ბიულეტენებიც გვაქვს, ოქმებიც გვაქვს, საჩივრებიც გვაქვს. ოცნება? ამას ვუყურებ. ერთი წამი, მოდი რა თეორიულად ვიყურებ. არ, ბოდიში, ერთი შეკითხვა მაქვს. შეხვიცე ოცნება არის უმცირესობაში. რეალური არჩევნები. რეალური არჩევნები. რიგარეში არჩევნებს დანიშნა. ანუ, ერთი წამი, გადათვლის და ითქვის, რომ მე თურმე უმცირესობაში ყოფილა. არ გადათვლის, მაგად გადათვლილია ცისკოს. ჩვენ უნდა გადავთვალოთ. ჩვენ უნდა გადავთვალოთ, არის სამწუხაროდ გეუბნებიან რომ დამიმტკიცეთ თუ მაგრები ხო ერთ თვენა ხევარი ლაპარაკობთ რომ გააყალბეს თუ არა? ცინა ხო არა მოტარები დაამტკიცოს რომ ხერპლმა? არა, არა. ეს ჩვენ გამოგლიჯეთ. ნიკა, როგორი ამბავი? თვენა ხევარია ლაპარაკი? არა, არა, კიცების ძიძა. თვენა ხევარი, ჩვენ მივედით 4 საკითხით.
Մոգասմենիա պավուցելուլա տավիդան բոլովդետ ամիս մերը սարտոտ աշելելույ իխիլելույս մարտլագյում է բյողոտ տետաս պիցավար Սոգս խոգոնի արո իրացիոնալուրի կացիվար դա պսիխի դա առակոնստրությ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 ու Ամը մետոդիտ հազիտ չոն դղես մովիս մին է, առապիս մոմքրով էր ուվիզախի, միտոր էլ չեպ, սիտկով միոց, գիտխրարու, դամ իմ կիցետ նեբիս միեր պասած, նեբիս միեր պասած, արգա ուպետ մաքսին ադեմ բաշի, արդա ու� Արձմուն է բուլի ուար վիխորով, կարտուն ուղոց դեպամ, ծագո, էս է մովիկցեղոդի, ռոգործ վիկցեղոյի, առաս դրոս, մետ էլեկոմպանիա իմեդի, առավար, ռոմելի ծեր, ծիպրեպս, մե իստ էլեկոմպանիա ռոմելից ակվեղլեպս, Դետալեպս է ուղապարակեպ, ռախա բոգերիաս պատիա, ուղապարակեպիս պարելուլ ադակույգնեպս, մեր որիա պոլիտ պատիմր է, ռումլեպս է, սայրտոտ վերապերս վերույութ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 յ Մերը իսև դա ինձ խո, առասայիտերով ռաղացերպս գետխի, սատաց ոտցնեմիս արգումենտի, իկո սակուրադղեմու արգումենտի, ուսին դիսով։ Չեմց պրոցես զել։ Արա, արա, զոգադատ, որ համարդիս խել շեկրուլովիս պոլիտպատի Բերսակ իտխի պոլիտպատինորդան դակավշերև սիտկագատ է խատաց ուդատ մոյիցա։ Ես արի էխա ակետաց ուդատ կատ իկիցաց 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 ուդատ կատ իկիցաց
არ შეიძლება რა ალეკო გამოსავალი ეს არა 4 პუნქტი არა არ დამთავრდება არა არ დამთავრდება ამიტომ უკეთესი ქვეყანა უნდა ავაშენოთ და ეხლა გვაქვს შანსი რომ წინ დიდი უკეთესი ქვეყანა არ შეიძლება ბიძინა ივანიშვილს უნდა გამოგლიჯოთ ყველაფერი ხელიდან რისი გამოგლეჯვა შეგვიძლია და ამ ეტაპზე რა რამდენ სურათზე ვილაპარაკოთ რა მე ამის წაახო ნელ-ნელა შენდება ქვეყანა ამის მერე რა შეიძლება რო პირო მანდატი უკან გაიკეთონ ადამიანებს ნუ მეტრიალდები პოლიტპატიმრებზე ვთქვა თუ პოლიტპატიმრები ვერა გამოასწრებ მოვლენებს თუ გამოვლენ ისინი ხო ეს ხო მაგარი მიწევა იქნება. გადაცულებები თუ არ იქნება არა. არა, ყველა ცვლილება თუ იქნა. ყველა ცვლილება თუ იქნა. ვადამდელი თუ იქნა. ვადამდელი თუ იქნა. ვადამდელი პოლიტპატიმრები ვისლათ უნდა თვითონ იქნებიან პატიმრობაში უკვე ხონ არაპოლიტიკურში ალეკო. იცი რა ჩვენ ნიკა კონკრეტულ მოლაპარაკებებს მაგიდაზე შეხედვართ. კონკრეტულ მოლაპარაკებებს და კონკრეტული 4 მოთხოვნა გვაქვს. 4 მოთხოვნა გვაქვს. იქიდან ერთს მე არ ვეთანხმები. პლებისციტი არის ხლაპუშკა რომლითაც მევედი და იყო წყალი. გასაგებია პლებისციტი არის ადამიანები. პროკურატურას ვითხოვდი ჩავწერო თქო და არც ერთი ოპოზიციონერი რომ ხარ არ დამიჭირე. ვინ მოხსენს პროკურატურას ალბათ. აბა რის გარეშე არც ეს ხო ბრძოლა აქვს სერიოზულად ლაპარაკობ ბრძოლა ბოიკოტი აბა რის ისაა ბუჩა. ბატონო
Ехала ма интересепс. Сасамарт, ну ик გასაგებია რომ თითის ანაბეჭდები ჩიპიანი პასპორტები, ემიგრანტებს დისტანციური ხმის მიცემის უფლება და მილიონ ნახევარი ადამიანი ემატება, ეს ყველაფერი ჩემი იდეებია, ზუსტად იქ საიდან აისახა. შენ არ ვიცი, მაგრამ ეგ ყველაფერი თუ დამკისდა თქო, მაგარი იქნება. აი, დამასრულებინე ბოლომდე რა. უნდა დამასრულებინე, ისე არ გამოვა. იმიტომ რომ მეკითხები, არა, შენ მკითხე, რა არის შენი იდეალური ვარიანტი ოკ. პასუხო.
სასამართლო თუ არ იცვლება და სპეციალური სასამართლო თუ არ არის საარჩევნო დავების განსახილველად. ახალი, ისევ ნინოლო მჯარიას წარდგენილი. საარჩევნო დავების განხილვის ძალიან ეფექტური და სამართლიანი მეთოდი თუდეს ვერ ეგეთქვი, მაგრამ თუდეს. არა, გასაგებია, მაინტერესებს თუდეს რას ნიშნავს. შენ რა ჩამოყევი? უნდა ეხა ვერ გეუბნები რომ არა ეხა ვერ გეუბნები რა შეიძლება მომეცი სიტყვა მეთქი იმიტომ რომ ეს ბაქრაძის პარტია დგას ორი დღე და ლანძღავს მეთქი და მე ხმას ვერ ვიღებ იმიტომ რომ სიტყვა მოგეცით რომ არ გავიტანო სიტყვა აქედან თქო 1 საათი ველაპარაკებოდი რომ მომეცით ამ სიტყვა მითხრეს რომ ძალიან გთხოვთო ე ცოტა ხანის მოიწმინეთო და კარგი სიტყვას გაგიგნიშნავს მასალებს განხილვის მაინც ვიგნიშნავს თუ ისე ოქმები ენჯეიები და პრეზიდენტის არის თუ სალომე ზურაბიშვილი სალომე ზურაბიშვილი ისეთი სალომე ზურაბიშვილი სვარ მაინტერესებს ისე თამარ ჯონიას წარმოგიდგენთ. ეხა ხო ვიცით რა ზემოთ აფარა. შენ რაც იდეალურ სურათს ითხოვ, ეგ თუ დადასტო, მე დაგიწერ იდეალურ სურათს, წაიღე და მოიტანე. კი, მოიტან ყოფას უტირებ. მაგისთვის ზივართ. იქ 5 საათი რა ყობახიძეს, იმა ჯოკერს კი არ ვეთამა. არ არის ხუმრობა რა, ხუმრობა როა, აგიტო ვიცით. ხუმრობა როა, იმიტომ არის რომ გამოვდექი დღეს და თქვი რომ ეს გადასარჩენია, ის ისკო და აი რომ მომესია მთელი საქართველოს ლამი ჯორჯმასის. ვადამდელი არჩევნები თუ არ იქნება, შედიხარ თუ არა? არა, 11-ში ეხლა შედიხარ თუ არა? თუნდა დაუმტკიცოთ ეხლა 11-ში შედიხარ თუ არა? არა, 11-ში არ შევდივარ. შანსი არა, პოლიტპატიმრები არ გამოვლენ და არ შევდივარ. არა, არ წერ განცხადებას რა არის კაცო და. ბატონო, არ განცხადებას ვერ არაფერს არ წერ. ანუ ელოდები. ელოდები რომ სიტყვა შეასრულო. სტენდბაი რეჟიმზე ხარ. კი, კი, ჯერ შეთანხმებას ველოდები. რომ მომისმინე 4-ვე უნდა. სრული განცხადება კობახიძის მომიზადეთ თუ შეიძლება. კობახიძე, მე გუშინუსმენდი გაცილებულ გულახდის ისე. არა, ჩემო კარგო, დღეს იყო განცხადება მათ შორის ჩემზეც და პირდაპირ რეპრესიების დაანონსებას და მაინტერესებს ამის ფონზე თუ აპირებს იმის შესვლა, შენ თუ ამის ფონზე აპირებ ამის ფონზე შესვლა. პირველი საკითხი იქნება იქ რომ შემოვლენ. პირველი შეიძლება ჩართეთ ბატონ ესა მომიზადეთ ბატონ კობახიძე, სხვა რამ ეს გეუბნები, მომისმინე კარგად. ვადამდელი არჩევნები. ხო. გადათულა აღონ ეხა ირაციონალური იქ შევედი იქ დავთვალე სამი კაცი ჩვენ ვარ 37-ის ამას თუ დავდით და რასაც მოვითხოვთ რომ გადასათვლელად გქონდეს და გადავთვალე ესე გავიდეთ რა მართლა ეხა ვილაპარაკოთ ესე კენწლაობით რა მოდი ესე სწრაფად და კარგად რომ რეზულტატი დაიდოს ხო პირველი და მთავარი 11-ში არ შედის ალეკო ელისაშვილი, სწორია თუ არა? კი. მეორე და მნიშვნელოვანი. ღია სტოვებს თავის სიას, იმიტომ რომ ელოდება. შემდეგ რა მეებს? პირველი, გადათვლის ეფექტურ მექანიზმს და თუ გადაითვლება, უნდა იყოს 1%-ზე მეტი ცნობილება, თუმცა ვადამდელი უნდა იყოს. სწორია. ოღონ ეფექტურ მექანიზმს. არაკოცების არაკოცების ბიულეტები არა პატიოს. არაკოცების მიერ გადათვლილი. მეორე, მესამე, პოლიტპატიმრების გამოშვება უპირობო. ამაზე ნუ მკითხავ, მაგრამ ეს პირობა თუ არ შესრულდა, მე პარლამენტში ფეხს არ შევედო, არც მე არც ლევანი. ოღონდ რაზე რაზე შევთანხმდით, რაზე არ შევთანხმებულა ჯერ ხო? არ კი, კი, დასტურია. დასტურია. პასუხი, პასუხი. საარჩევნო წესები, მოდი ხა პირდაპირ გეტყვი რა. ჩემთვის თავარი ეს ორია, რაზეც კითხე. გავიგე პასუხი მივიღე. 11-ში არ შედიხარ, 11-ში არ შედიხარ. ის მნიშვნელოვანია. ძალიან მნიშვნელოვანია. ის საქართველოს მომავლის კონსტიტუციაზე უკეთეს. საქართველოს მომავლის არის მნიშვნელოვანი. პირდაპირ გეტყვი. თავარი კომისიების კომპოზიცია, თავარი სასამართლო განხილვა გადაწყვეტილებების, ეხა იქ თითის ანაბეჭდი, გადათვლის წესები ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე მაგრამ მაინც არის ასე ვთქვათ გარნირი. თავარი რა არის? კომისიების კომპოზიცია, სასამართლო სასამართლოს მიერ დაარქმედი ისეთი მექანიზმი სადაც რასაც დავიზრდელი უმარტივესი მექანიზმი მაშინ სასამართლოში არ უნდა საჩივდებოდეს არა არა უმარტივესი მექანიზმი სასამართლოს კონსტიტუციაში შეიძლება ჭირდება არა სასამართლოში ყველა უმარტივესი მექანიზმი უნდა იყოს არა ერთი წამი სასამართლოში თუ საჩივდება უმარტივესი კონდეს კი არა როგორიც გინდა ისეთი კონდეს საჩივდება არ მივა ისე მოხდება რაღაცების გადა მაგას კონსტიტუციაში შეიძლება ჭირდება რომ სასამართლოში ეს არ საჩივდება ეს შეიძლება ჭირდება ყოველ შემთხვევაში მაგრამ არ გეუბნები კონსტიტუციის გარეშე საკმაოდ კარგი მოკლედ ხო ეგ ეგრია კონვენციურად ყველაფერი საჩივდება სასამართლოში კი ბატონო კი ბატონო კონვენციურად არა, კონვენციურად არა. ეგ ეგრე არის. მე შემდეგი მითხარი. ევროპის კონვენციას გულისხმობ ამ შემთხვევაში. არ ვიცი, იურისტი არა. ხო. კარგი იურისტი ყავს პარტიაში, მე ნომერს ვაჭრობს ძალიან და. Ну, მეორე ნომერს ვიცნობ. შემდეგი. კი. სრულად პროპორციული არის თუ არა ეგრე? თბილისშიც ანუ ადგილობრივი თვითმართველობისაც და ჩვეულებრივიც როგორც როგორც საპარლამენტო როგორც ჩანიშნული საპარლამენტო არჩევნები ანუ მორიგი ასევე რიგარეშე არის თუ არა ეს დღის წესრიგში არის არ ვიცი რომ არის თქვენი მხრიდან რომ არის ვიცი და იქით მხრიდან რომ არ იქნება არასოდეს ეგეც ვიცი შემდეგი ბარიერი რა არის ბარიერი შენი აზრით
Միզան շեծանիլ, դա բլոկեմի շեկնիս ուպլեմա, որի վեզ է ուարի գավտար, ծանդիլ բոտի շագր խետալ, մար դոկումենտի։ Ծանադրի ուլդոպլոկեմ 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 ուլդո
Bunebrevidan 2% sparglebshi. Gasagebi aleko, shen sazvezan sparake. Gadavili ekho. Ki, ra ukna lekh sitva mak natskvi ro vervit pichot ore agri getodi da. Italiuri mafiozobis is ari, raga chetmo omega. Araferi arari shetkmuleba, ubrovod ari pirobebis datsva, sikvis datsva. Qolaze didi amurchevos moqobi tavidan bolode. Chota gada. Tu shevtakhdebit, mere qolapers moqobi damizaxe da mere tavidan bolode moqobi qolapers. Shen samomchevos unda tsias tsartsobden da moqtses. Chemi suruli ხცია როგორ უნდა შეთანხმდე და როგორ არა? კი, ჩემი სურვილი გითხარი, ჩემი სურვილი გითხარი, რომ არის ბუნებრივიდან 2%. გასაგებია. ხო. აა, მოონ შეთანხმება რაზე არის? უნდა არსებობდეს თუ არ უნდა არსებობდეს? არ უნდა არსებობდეს. უნდა არსებობდეს, ჯერჯერობით უარი გაქვს. შენ რა იცი? და მე ვიცი. შენ მითხარი რომ ვერ ამბობ. Ну, მე ახლა გეუბნები. გეუბნები, ესე ნადლა გეუბნები რომ მე ვიცი. ვერ ამბობ შენ, იჯექი ხა ვერ ამბობ. მე ვიცი მაგას. იყავი ხა მაგ პოზიციაში, რა ხო ჩემ ბრალი არ არის ნამდვილად. კი ბატონო. აა, შემდეგი ამბავი. აა კითხი იქ არ არის და ეხა რა ვიცი. ხო, ან დავამთავრეთ პრინციპში, ხო? ოთხივე საკითხი თქვით, ანუ საარჩევნო წესები, საარჩევნო სისტემა. კაცურად გეუნები. ამას ყველა მხელი არ უნდა მოაწეროს. ეს ხელისუფლების გადაბარებაა და ვინ ჩემ ფეხებს მოქცევს ამას ამიტომ. ამას თუ დათანხმდე, ვინ ჩემ ფეხებს და ქართული ოცნებაა იქიდან მოსული. მოამზადეთ ბატონ კობახიძის განცხადება დღეს. აი ხარ რამდენი წამში იქნება და მოგასმენინებ ვინ რას გაძლევს. კობახიძის და დინარის განცხადებას უსმენ რა ხანია. და პასპორტის სულება რომ ჭირდება ამ ყველაფერში ნაციონალური პროგრამა. ამიტომ ხელი ამას ხელი არ უნდა მოაწერო. არა, ერთ წამ კონსტიტუციის სულება რომ ჭირდება ნაციონალური. ამას ხელი უნდა მოაწერო თუ არა ყველა. და ხელს ვინც მოაწერს ის პარლამენტში არ დაშევდეს. ვადამდელი არჩევნების მექანიზმი მაჩვენე ალეკო და მერე კეთრი უნდა მოაწერო თუ არა. ვადამდელი არა გავიგე მოაწერო თუ არა ჯერ ხო არა წერ. თუ პატიოსანი მექანიზმი იქნა. თუ პატიოსანი მექანიზმი იქნა ხო უნდა მოაწერო. მე არ ვიცი რას ნიშნავს სამ შენ მითხარ როგორი მექანიზმი იქნებოდა შენც მისაღებია და გეტყვი რომ აი მე გადაკვირს არ ვიცი თქო გეუბნები ოქმები გაყალბებულია უკვე და ბიულეტენები გაყალბებულია რა სიტულით გამოდიდი არის სხვა მექანიზმი ხო და ახლა არ ვიცი ეგეთ ბუნებაში რა არის ჩემ ეგ კარგი მოდი დაშვებას გეუბნები თუ სანდო წესით გადავთვალეთ და რიგარში დანიშნეს. ამას ნაციონალებაც ხელი უნდა მოაწერონ თუ არა? ამას ყველა მო რიგარში თუ არა? ხო, ყველა მო უნდა მოაწერონ. აა, მანდავარ მე. მე მანდას ვიცა. კაცო, ბოკელია. მე პარლამენტში ხო კერმიდე, მე ამას ვიცა. ამის ჩაშლა უნდა ბაქრაძეს და ბოკელია. რატო გადაწყვეტეს? უნდა, იმიტომ რომ მანდატები არ აქვს და უნდა გაბანძდნენ ეგენი. მაგრამ მანდატები რო არ აქვს? ბოკელია და გულა დადიან და მანდატები დავხიოთო და იმ დღეს ვეკითხე, ვის მანდატს ხევმეთ? შენ რო მანდატი არ მოძი, ზუგდიჩი რო გაბანძდა. ფოთში თქო. კარგი, ხო საერთოდ არ გინდა შეურაცხყოფები. შეურაცხყოფა არა რეალობას გეუბნები. ეგენი შლიან მაგას. ე ამის არა, რანაირად არ უნდა ბაქრაძე და ბოკერიას ვადამდელი არჩევნები პირველები ეგენ იძახიან ვადამდელი არჩევნებს. არ უნდა, აგერ ხვალინდელი მოვა და ვადამდელი თუ არა, ვადამდელი როგორ არ უნდა. ხვალინდელი თემოა და ნახავთ. კარგი, მოდი შეგიტრიალებთ. ამას უნდა მოაწეროს თუ არა ყველა მხელი. მე არ გითხარი, უნდა მოაწეროს. ხო, მანდავართ ნიკო. გადათვლის მექანიზმი თუ არა გამომართვი. ერთი წუთი, ალბათ, რა საერთოდ ჩამოგაცნო. ამას ვიცავ მე. არა, ეხა გენერალური სიტყვებით ლაპარაკობ. არა, ამას ვიცი. გადათვლის მექანიზმი თუ არ მაჩვენებ, მანამდე ვერაფერზე ვერ ვიცი. თუ გაჩვენებ და თუ მოგეწონება. ხო, თუ ეგ თუ გაჩვენე და თუ მოგეწონება. მაჩვენე თუ მოგეწონება. ხო, როგორ გაჩვენო მაცალე ხვალმედივარ იმ შეთანხმებაზე. იციან რაზეც არის მაგრამ ხო არ დადიღებ. არ დავდივარ. არ დავდივარ, ერთად დავდივარ. ნაბი შენს გარდა არავინ არ ლაპარაკობს ამ თემაზე. არ უნდა და იმითო, ბაქრაძეს არ უნდა და იმითო. უნდა ჩაბაქრაძეს. საპოტაჟი ბაქრაძეს იმაგიდაზე. სხვებს ეშინ იცი რას გეტყვი დღეს მე რაც თქვი რომ თუ ეს შეთანხმება შესრულდა და უნდა შევიდეთ მე გავბედი ამის თქმა იმიტომ რომ ყოველას უნდა 99% უნდა ოპოზიციის ონც ბაქრაძეს არ უნდა მატო და ბოკერიას და უბულავს იმიტომ რომ ბოკერიას უნდა არ შევიდეთ ნაციონალების უმეტესობასაც უნდა არავინ არ შევიდა არავინ არ და ვერავინ ვერ ბედავს ამის თქვა და ავიღე მე ჩემ თავზე და მთელი ჭუჭყი წამოვიდა ხო მაგრამ არ მეშინია ეს არის გადასარჩენი მოლაპარაკება და ამიტომ ზივარი და აი ამას ვიცავ მე შესვლა და შესუნსულება კი არა სუ არ მაინტერესებს მანდატი 42 წელიწადს სამი შვდები ეხა და არასდროს დეპუტატი არ ჩვენება ეხლა ეგ ამბობენ არაფერი არ მეჩვენება მაშინ მომიყევი ადამიანო პირველ ერთადერთი ადამიანი გუშინ ვაშაძეც იყო რომელიც პროპონენტია მოლაპარაკებების და იმას ესეც ვერ ვედავს ეგეს თქმას და ძალიანაც უნდა შესულა ყველას უნდა შესულა აი ბოკერიას და ბაქრაძეს რითი ხარ დაჭერილი ეგენი არ ვიცი მე რო არავის დაჭერილი არ ყავარ იმიტომ გამოვედა ვიძახი რომ შემოდით მეთქი და გავბედე მე ყველა სათქმელი ვთქვი
خویلی تازه تازه که رو میچرچوله با ایتی هم باوری خدا همه ای گونه اقلب بود کاتسو با گام بده با ای ساری کوئق نیست چیسلا تبیزی نیوانی شونیش دامار خیلی با همیت تو گاو ریگارش ارچونم زد تیم مرتضو بیسر چونم زد داو انگر آلکس لیتونی سیت خوبی هست آره فی لیتونی سیت خوبی هست آره زن نادری سیت خوبی هست وادام دلی ارچونه بی رابی رو بهم چهیل با چهار دست منم دیگه ای ساری رخارو خیلی دخمه آره فی رخارو کی آره پاتیوسانی گاند سولا آره با چونه میخاری پاتیوسانی گاند می‌دونم اخه کاملاً یادت دیده ویدمن دامی رکورد است آنکه سمت ریوس آکت مونده است. آماده است. موفق می‌شود. گفته با. آماده است. تو می‌دونی که اونا بیشتر شنی خورید، شنی توالت. ماماس می‌نن. تو شاید زن بابات آنی کاملاً فینزه. رکورد چند شنی خریدن نمبر تیپتان آرچونه بیسکادامو تو بیساقت خسیم دنی درویس تا خرچوا شستو میگو. کوشنده مولا برگه بزد، مولا برگه بیشیم دک، کامویی که ترام صالح اولی رادیکالوری اپوزیسیونی پارته بی، چون میگو برای آلچه بیس پاستا و دبلیزالیس خویش میخداوت، راد خودم خود پلیکوری پروسسی استوری میمرتوله بیت آرمرتویس، اینترسی دان، هم دیناری اپس، ولی گونه خمارو بن مولا برگه بیش چه سالات، تا پلیکوری کریسیس خلونورد شسک نلاد. همیشه از گوشین ماتی پارته اولی تلویزیون بیسه ترپشی خیادا تاو پاراباد ساوبروکترین رادیکالوری اپوزیسیس کنگردولی صارمات گلپ. ولابرگه بیشاش لیستالوبیس که دیوتری گام مخاطوله با یکوی سپاکتی و میخداوت گوشین زیر مخزه اولی پرینسیپلی شده خوی بیسازار چون رفرمی ساعت خب دانگاو شریبید مات گوشین ولابرگه بسه صارمات گلی سرام دنیمی آخری اولی ماتومی روملیت پرینسیپل زیر نقد کوشی مدیس دموکراتولی سیستمی استابلوری گانو تربیس اینترسپت. آشکار آروم رادیکال اروپاییا سامز رایپس ارتادرتی اینترسی اساسا انبوخی دموکراتولی گونیست سریز استریگستی نقدک روملیس ارتادرت اینسترومنتا دیسینی ساپالامنتو سابوتاس کانی خیلامن تا سال رو اینستیتوت ابز تاوداس خمات سریس کامو خاتوله با ایمیسا روم رادیکال اروپاییا ارتادرتی میزانی تستابیلیزاسیا دا گونیست سریز استریگستی نقدک انبوخیا راشیت سیسینی ارتادرت منشون دارب کلبات تا سال رو اینستیتوت ابزدا چونی کاغنس مگوبرپس کانی خیلامن کارتولیوس نمیارد اوشپس رادیکال اروپاییی سامبوخس ریسی رسورسیت مات بونه بریویا آرایت. ولاس کارگاه هست میشوم. ساکارتولیوس پولاریزاسیس تاوریت گارو میخیل ساکاشویلیا رومیلز خالقیسگان مبارولی پولیت. تام به پولیت شکنیلی سامی تلویزیت. چرکه دو آخر خب چونی که اکنونیس پریبلمی بیشکنست. ساخلی متوجه اسپالامنتی چون دوای نیسیربت کانو پروژت رومیلی ساپوزوزه چارچون رگیستراسیا گاوکت با این پولیتیگور پارتیاس رومیلی لیدریس کوینسیتور اغنشولی صلیب از اون قبضانم خورد که این سطحی متخونی ساتانه دو اخسولیب است. ارامد نیشلون صلیب شیطانس کارتولی دموکراتی شیو پرخبل کارم تری باشد. می‌بیند که داد صورت لب. روم سپلامت عمر اول صبح. سپلامت مانداته بس ماتیوی گانس خدا بی سپوتوزه. شیو تقویت خوانیم دبوتات. روملیت آر آن ورشیتی ناودگه با اوبوزیسیس رادیکالی لیدر بیسان بخیس سینارس تا پارلمان سارودگنس شسبامیس کانس خدا بس. کاردامیس سخمه چی بود؟ پینا سبست اسخو شسبامیس پریویلیگبس برمیگه بن. پارتی بی روملیت پارلمان چی آریک نبیان صارمتگنی. پو پارتیا وارسان بوبس خمپزه تا آرسنوبس. ام خمپس لگیتی مورد تا میوره توی سوار سامو سپالمی تو مشاور بسیار تری سپارتی ولی مشاور بسیار ترتی تاوارشی مدتگنری نزدی. اسات چند خواشی اسات پارتی اس آراک سامرتله بروی اوبلبا میگوس تا پیناسه بده اساتی سامرتله بروی آرگومنتی روملیتاس تاینی صیرده باشه سبامیس کنم پرکتی. تا سالور اینستیتوت بزگاه خشیر بولی تا داس خمپس کلمیناتیا ایگو گوشیندلی آنتی دا سالوری آنتی آمریکولی تا آنتی اروپولی ایتری ساده کاشگرده امضا می‌سپرال دبی مولا برگه بیس پاسیلیتاتوری یلچه بیس اگر توی زوگادات آمریکی شرط بلیشتات بیسادا اروگاوشیریس می‌مارد. گوشیندلی اتیری رومشیت. آن دی دسالو پروپاگاندا سرتمنیت خردم خارجی ادرن گرته نبولی روسولی اپوزیسی سارمات گلابی نیکا گوارمیا نیکا نورمیلیا گیگیو گلوا ناتوچخیزه ایراکلی اوکرواشولی گیورگی گوگاوا ایکا بسیلیا نینو بورجاناته ایقو آنتی داسالوری پروپاگاندی ساده داسالوری اینستیتوت بیستیناوده که گرسوده بولی پیلی زالیس کاموکانه بیس کلاسیکوری نیموش فکتی آروم رادیکالوری اپوزیسیا آراد داگیدوس اوتوریتیتولی سارتاشوریس ارگانیزاسیه بیش پاسبهبس تا ماتویس آرچونه بیس ارتاد ارتی اوبیکتوری شمپاسبهلی مطواری آرخیدا نیکا گوارامیاریان روملبیس ماچوریس پاندمیساس پولیتیکوری مورودیورو بیس خارزه اچویان سیستمور پروپاگاندا سازوگادوباشی توتالوری نیهیلیزمیس تاساتسات نو اس پسیکوپاتیا
ჩვეულებრივი პანდემიის დროს იმას რა ქვია პოლიტიკურ მოროდიორებას ეწევით თლა ჩემ ციტირება მოახდინა მაგრამ ჩემზე გადმოიტანა ხო ჩემი ესე ვთქვათ მათი მიმართ მოგონილი ტერმინი ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი ქართული ოცნება შენზე ლაპარაკობს ეს ქართული ოცნება ჩემი გადაცემების მერე ბრიფინგებს ატარებს ხოლმე როგორც წესი და გადაწყვეტილებებს იღებს ჯერ საერთოდ არის სიცხვილია სახელმწიფო როდესაც რეაგირებს ამ ფორმით და ასეთი მასშტაბით როგორი ტელევიზიაც არ უნდა იყოს და ვინც არ უნდა იყოს წამყვანი იმის გადაცემებში. ეს არის შიზოფრენია, ძალიან დიდი ბოდიშია, პოლიტიკური შიზოფრენია არის. კიდე ერთხელ გავიმეორებ, მე აღმოვაჩინე ორი ირაკლი გომახიძე იქ. იქ არის ძალიან საქმიანი, მომზადებული, ძალიან კორექტული, ჩვეულებრივი ძის მუშაობს. ხო და აქ რაღაცა როლი მიიღებს რა. ერთი წუთით რა. ხო. ეს აზროვნების გაორებას სუსტად მაგას ქვია შიზოფრენია უკაცრავად, როცა ორი ხარ. ხო, რა უკნაა ეს გამოვაჩინე. ხო, უკაცრავად, მაგრამ ეგრეა. კარგი, რა, ყობახი ლაპარაკობთ. არა, ამაზე ვილაპარაკობ. ამ კაცს ერთი წამით, შენ მეუბნები, რომ ეს კაცი რო წვეთს რაღაცეებს, იქ შესვლას აქვს აზრი და ეს რამეს მოგცემს, რომელმაც დღეს ბრიფინგში თქვა, არავითარი პოლიტპატიმრები არ არსებობენ და არანაირ გამოშვებაზე ლაპარაკი არ იქნება. ეგ ფრაზა არ მოგისმენია მარტის შეთანხმებამდე? კი, მაგრამ იქ მე ხო გამოვაშვებული რუოც მახსოვს მარტის შეთანხმების მერე. ჩემი განახლებული, ჩემი განახლებული საქმეები მახსოვს, შეშინება რა უნდა და კარგი, კიდე განახლებული. აი ეს ფუნქცია გაიქანებიან შუბლი დაეტაკებინებენ და მოვაჭრეები არიან, ვალეთო, ყოებით მოვაჭრე. და მაგიტო გვინდა ეს ინსტრუმენტები რომ ამათ მოუგოთ. ერთი წა, როგორ უნდა მოუგოთ? მოუგებთ აი მასე. რა ის ამ წესიერი არჩევნები ჩამოგიწერ და იმას მოგცემენ, რასაც მე ჩამოგიწერ? კაცი რას ლაპარაკობს ჩემზე მათ შორის, ჩემს არხზე, ოპოზიციაზე, სააკაშვილის გამო? ჩემზე მე ლაპარაკები ისე. ხა, ვიცი რაც აქ ლაპარაკები. ნაიმისო, რა ქვია, უგულავას დროსო ხმას არიღებ და არაფერზე თბილისში რას მოჭდებოდო, რა გავაკეთე? ერთი წამით გეხვეწები რა. სააკაშვილის გამო ნაციონალური მოძრაობის რეგისტრაციიდან მოხსნა. ამას რა ქვია? აი თავარ ოპოზიციურ პარტიას ამასრულებს ის როგორ უნდა შევიდეს და ელაპარაკოს ამიხსენ ან მან რომოვა ნაციონალური მოძრაობა ხვალ ალიკო დამამთავრებია ხვალ რომოვა მან ნაციონალური მოძრაობა ხო რაზე უნდა ელაპარაკოს ან როგორ უნდა ელაპარაკოს აი ამ კაცს ელჩების თანდასწრებით რაზე ჩვენთან ხდით იმაზე უნდა ველაპარაკო და იმას ხელი უნდა მოვაწერო შენ რო არაფერს არ ლაპარაკობ ელჩების თანდასწრებით რაც მოხდა ელჩების თანდასწრებით ლაპარაკო კი არა კედლებზე გავდივარ და ეს კაცი რო გამოდის ეს ან ზოგჯერ თალაკვაძე რომელიც ამაზე ასჯერ ნორმალურია რა თქმა უნდა იქ სვანაირი სიტუაცია ზოგჯერ ვინმე სვანაირი ლაპარაკი ზოგჯერ ვინმე პაპუაშვილი და ველაფერს ყვებიან გარეთ და უკაცრავად და უტყალაშუნებენ ეს გამოწვევის სახით აი რაღაცა ხელთათმას ამ ელჩებს ასე დათაკეთებ უკაცრავად მარტო თქვენზე ცალდება ელჩების დაწერილი წესები და შესრულებები. მე ჩემი სიტყვის პატიოსნად ერთგული ვარ. არ მაინტერესებს ხო თორე ბაქრაძე იქიდანვე ავრცელებს იმებს, რა ქვია. კაი ამ ნუ გა არა მე ვარ. არა რასაც გე ჩაშლით და საბოტაჟით არიან დაკავებული პირველი დღიდან. ლელოში არის თუ სადაც არის? გარჩევები ორი და 3 მილიონამდე რო თავაზობენ ადამიანებს, იცი თუ არ იცი? ხო გამიგია ეგეთ რამე მე რა მე ვერც ამიბედავენ მაგის. მე? აი რატო და რატო იყიდება მე ის რო თავაზობს ერთიან რატო იყიდება? რატო ვერ გაგიბედავენ? მე? ხო. ცხოვრებაში ხელფასის გარდა არ ამიღე არაფერი. Ну, ეხა ეხებს არ არა, გამორიცხო 2 მილიონი ლეგალურ ფულზე ისვთქვი, რა ქვია, დაფინანსებაზე უარი ვთქვი და შავი ფული რატო არ უნდა ვიღო? სად არის ლოგიკა? ლოგიკითაც რომ ვიყო. ლეგალურ ფულს ვაძლევდი, არ შევა, შევალ აი ამეების შესრულების შემთხვევაში. და მე ვიკრებ 2 მილიონსაც მოგცემენ, კაცო. ო, 2 მილიონი მეკუთრის და იმიტომ მომცემენ. თუ შეხვალ. ხო, თუ შევალ, მაგრამ მე ისე არ შევდივარ, აი ეს უნდა შესრულდეს, ეს. ეს არის საქართველოს წინსვლა. და საქართველოს გამარჯვება. ეხლა შენ რა სტანდარტებს დაადგენი ამ სტანდარტებით ვერასოდეს ვერ შეხვალ ყველა ლაპარაკო. რომელი სტანდარტები? აი ეს რაც თქვი, რაც და ჩემს ეთერში რაც დაიდგინე. რა სტანდარტები დაიდგინე? ეგ მაგაზე მიდის იქ ლაპარაკე და მაგაზე თანხმდებით მეთქი, გეუბნები, წკიდზე ვარ რომ მაგაზე შევდა. და დიხარ თუ ან მარტო შევლაპარაკო მაგაზე. აი ხარ, რატომ მეუნები ეგ რაღაც გიჟიკი არა ვარ, სპეციალისტი. ხო, არ ვინ ლაპარაკობს? ვერ ბედავენ მაგაზე თმას, რომ ხარ სუჩე. გიგო ვაშაძე, რატომ ვერ ბედავს, კაცო? ხო, და გაბედონ და თქვა რომ ეს არის საქართველოს მომავლისთვის დამნიშვნელოვანი. შენთვის არ არის, აი გულწრფელად მითხარ, შენი შვილების წინაშე, შენი შვილების წესები არა. არჩევნები რო პატიოსანი იყოს, ერთხელ და არა, არა, მარტო მაგას არ გეუბნები. არჩევნები არის და შეიცვალოს. ხელისუფლება როგორ უნდა შეიცვალოს? ხელისუფლება შეიცვალა რევოლუცია გადაირჩია არა გადაირჩია მერე რას ვაკეთებ შევცვალეთ შენ იმას ხერი დავაკორექტირე ამიტომ ჩაყევით საფლავში მაშინ არაფერს არ მიუყვებით უნდა შიზოფრენიკს ჩაყევით რიგარე შეუნდა დავანიშნინოთ რიგარე ხელისუფლება აიცლება ან არჩევნებით ან რევოლუციით მე რევოლუცია არ მინდა მე მინდა არჩევნები აი ხა მაშინ ბაქრაძეს რატო ერთში ამიტომ რომ შლის ამ პროცესს მის მინდა კარგად და რატო შლის იცი იმიტომ რომ მაგის ლიდერები ვერ შევიდნენ პარლამენტში ორადორ მანდატს ეწირება საქართველოს მომავალი ორი არა აქ ხო უგულავად ბოკერიან ვერ აიღეს მანდატები და მაგაზე წვალობენ რომ თავი მოეჭრათ ფოთშიც გაბანძდნენ ზუგდიჩიც და მაგას ეწირება მთელი პროცესი ნაციონალურ მოძრაობაში უმეტესობას უნდა შესვლა პირდაპირ გეუბნები მითხარი რიგარეშეს იმათ მაგვითხრეს მოდი გვითხარით რითიც მივედით იმაზე ოთხივეზე იღებენ უკან და მეტი რა გავაკეთოთ ხო ჩემ ოთკიდე
მეუბნები არ გამოვიდა დღეს, მე არ ვიძახდი, არ ვიძახდი რომ როგორ გამოვიდა იმან რაღაცას ნიშნავთო გითხრეს, დაგვიმტკიცეთ რომ გაგიყავთ და ჩემო კარგო, ჩემი კომისია და ის მეორე არ უთქვამს, არა, ეგ საჯარო თქვა და სხვანაირად ლაპარაკობენ თქო იქ ეხა რა გითხრა, არიცი მოლაპარაკებებზე როგორ ხდება? არიცი? მოლაპარაკებებზე ვიცი როგორ ხდება? ხო იცი გულახილის სივრცე არის. ლაპარაკობენ მაშინ არა. რატო ლაპარაკობს ვაკრაძე მე და რატო აფუჩებს ანესები რატო ვაკრაძე კაცო ამ კაცებს ხარ ესეც აფუჩებს, ესეც აფუჩებს. ხო თავისივე წინადადება გაახმაურეს. ამაზე იქ ლაპარაკობს. თავისივე წინადადება არ არის, ჩემო კარგო, ეს არის წინადადება. მომისმინე აბარა. ჩემივე კომისია და ის პარლამენტში. არ უთქვამ საჯარო და ეს საჯარო თქვა. რა, ეხა მე იქაც ვიყავი, აქაც მოუსმინე და იქაც ვიყავი და გეუბნები. იქ ხეს რომ როგორც გინდა ისა დავითვალოთო. როგორც გინდა. ამით, მაშინ საჯარო განცხადება. ან იგივე მომისმინე, ლოგიკა როგორია? ეხა მოლაპარაკებები თუ არიცი აგერაგი ხსნი. ლოგიკა როგორია მოლაპარაკებების? არა, არა, რაუნდზე მივდივარ. არა, არა, არ არის ეგ მოლაპარაკებები, რაც მაგის მოლაპარაკებები არ ხდება. ასე იგივარ მე 5 საათი ისე არა ვარ. არა, ჩემო კარგო, ეგრე არ ხდება. ვინც არ უნდა იყოს ფასი. ეხა მე დავდივარ იქ დგოგე. სხვა რამე უნდა გითხრა რა, ერთი წამით. ამერიკის უნივერსიტეტებში მაქვს მეც მოლაპარაკებები ნასწავლი. დაან დიდი ბოდიში შეიძლება. ეგრე ეგრე არ არის, მარტო ფასილიტატორებმა არიციან მოლაპარაკებები რა არის. სხვა რამე უნდა გითხრა. უკაცრავად. მოლაპარაკებების დროს ან იძახი იმას რაც არის მოლაპარაკებებზე, ან დუმხარ. ეს კაცი თუ ტყუილს ამბობს, მაშინ მოლაპარაკებებზე აღარ უნდა მიუშვან. მარტივად გეუბნები. ეს კაცი თუ ამბობს ტყუილს, ტყუილს რას? რიგარეშას დავნიშნავთო, ხო თქვა? არა, რიგარეშას დავნიშნავ ჩემი პარლამენტის, ჩემი კონსტიტუცია. აა, გეუბნები, სხვანაირად იყო ნათქვამი და ხა მიმეორე ერთ და იგივე, სხვანაირად. ამან რაც თქვა გეუბნები, აქ. ხო და იქ სხვა თქვა თქო გეუბნები. ხო და ალეკო, მაგას გეუბნები, მოლაპარაკებების სტრატეგია და წესები არის შემდეგი, როდესაც ან თუ ახმაურებ, ახმაურებ ან იმას ზუსტად რაც არის მოლაპარაკებებზე, ან იქცევი შენსავით და არიძახი არაფერს. ეხლა რა ქნა, ვიცევი ისე როგორც სიტყვა მაგ ნახო. დავიგე, ამასაც ხო აქ სიტყვა ნახო. ხო, რატო შევიარ მე ანეს და ანბაკაძე, რავი, ამას კითხები კობახიძე ხო არა. ეხლა რა ქნა კობახიძემ, გამოვიდა დუმილი კი არ დაიცვა, იგივე კი არ თქვა რაც იქ არის, როგორც ჩემ მიმტკიცებს. არამედ თქვა საერთოდ სხვა. ეხა მომისმინე, თუ გინდა ამოიღებ დინარაძის რამდენიმე დღის წინანდელი გამოსვლა. ხო თქვა რომ ჩვენთვის რიგარეში არჩევნები არის წითელი ხაზი. დღეს გამოვიდა კობახიძე და თქვა თუ არა რიგარეშას დავნიშნავთო? გუშინაც მოვიტანა ეგ წინადება. დავახევინეთ უკან, დავახევინეთ 4-ვე საკითხზე უკან. და წკიპზე ვარ თო ხელი მოვწერ. გადამიხევენ მუხულზე. გადამიხევენ ეხა რა ის კი არა, რანაირად გადამიხევენ, მაგასაც გადაგაგდებ. აი ამ ტყუილებს თუ მაგასაც გასაც ხელს მოვაწერთ იმაზე გადაგაგდებენ? არ გადაუგდი ხა? ხო, გადაუგდივარ და მე ელჩების სტანდარტებით ხო არც საბავშვო ბაღი ხო არ არის? არ გადაუგდი ხა? ხო, გადაუგდივარ და იმიტომ იიღეს მე ის ფასი. ხო დაუჯდათ ფასი მე. ხო და არ არ არის 120-ზე. არ მოიყარეს არჩევნები, იგივე ელჩები ხა არ უდგე არ უშენ. წინაზე ვიბრძო. გერდით და არ გეუბნებიან ჩვენ პარლამენტში. იცი რა, მე ისი მჯერა, ისი მჯერა ნიკაიცი. მე არ მჯერა რომ ორშაბათს გავიღვიძებთ და ბედნიერ საქართველოში ვიცხოვრო. ამისი მეც არ მჯერა. უკეთესი საქართველო უნდა, უკეთესი საქართველო უნდა ავაშენოთ ნაბიჯ-ნაბიჯ, როგორც ყველა ქვეყანაში. შარშან მოიპოვეთ საარჩევნო სისტემა, ეხა უნდა მოიპოვოთ ცესკო და საარჩევნო სისტემა, მერე უნდა პარლამენტში შევიდეთ, სასამართლო მოიპოვოთ, პროკურატურა, ასე შენდება ქვეყანა. საწავეთ და სადაც ავარიკო. ბიძინა ივანიშვილის პარლამენტში რა სასამართლო სისტემა უნდა მოიპოვო? ბიძინა ივანიშვილს არ გლესთ მაგას ხელი და? რა სასამართლო სისტემა უნდა მოიპოვო? აბა, აბა, ვის ხელში უნდა მოიპოვო? მოუგოთ არჩევნები, რიგარეშეში მოუგოთ არჩევნები და გავაკეთოთ. ეს საერთო სხვა საკითხია, მაგრამ ხო, და გეუბნები რიგარეშეში გავაკეთოთ. ან მაგაზე გაჩერდი რიგარეშეზე. სად გაჩერდი? შევიდე პარლამენტში ეს მივიღოთ სასამართლო გამოგვიგო. აი ეს რაღაცები თუ შესულა. რა უნდა გამოგლიჯო ალეკო? სად უნდა გამოგლიჯო? 90 კაცი შენ 2.5 კაცი 60 კაცმა 15 კაცი გვეყოლება გადმოსახადები. არ შევა 60 კაცი თუ ისე თუ 60 ის უნდა გადაიბირო, იქით გადაგიბირო. ო ის გადაიბირებენ აგერ ვნახავთ რა და როგორ გადამიბირეს ერთი ძალიან კარგი ძაა. მე ვიცავ ამ პროცესს რა, მე გადამიბირეს. ვინ გითხრა რომ გადაგიბირეს? რატო გაქვს აი ეს თავდაცვით რეაქციაში რა? არაფერი თავდაცვით რეაქცია არა. მე მინდა შესვლა. არა, არ მინდა შესვლა, მე მინდა აი პირობები შეხება. მე ადამიანურად რომ აი ესენი თუ იქნება, მაშინ მე მინდა შესვლა, კიდია ნაცები შემოდიან თუ არა. მე მინდა შესვლა თუ ეს იქნება. მინდა შესვლა, საერთოდ არ მაინტერესებს პარლამენტი. მე მინდა რომ ეს შესრულდეს 4-ვე რაზე. საბავშვო ბაღი ხო არა? მივედ, მივედ ით ელჩემმა გითხრეს რომ მოდი შეხვდით ამ კრიზისის მერე კრიზისი განმუხტოთ და გითხრეს რა გინდათ თქვენ. ჩვენ უთხარით ეს 4 რაღაცა გვინდა. 4-ვეზე ბრძოლა იყო 4 რაუნდი. 4-ვეზე უკან დაიხეს და ეხა უთხრეთ არ გვინდათ, ხო? რა ლოგიკაა ეს? ვინ გეუბნება თუ ეხა? ვინ ხო და აი ეგას აყირავებენ ბოკერიები და აიყოლიან ასები. პარლამენტში არ შესვლასთან ეგრა კავშირში. იმასთან არის კავშირში, რომ ამას თუ შესრულდა, ამას ხელს მოვაწერთ.
პარლამენტში არ უნდა შემოვიდეს ყველა და წარმოიდგინე ერთი წამით 90 მუთაკა არის ქართული ოცნებიდან არ არის ხვალ რაუნდია სავარაუდოდ ანუ 11 წელს ერთი წამი არ ხდება არა ჩვენ მე არ შევდივარ ყოველ შემთხვევაში მე ამ პიროვნების შესრულებამდე და მე შევდივარ არავინ არ მე და ლევანი ვარ კაცო ერთ აზრზე ვარ ის მაგრამ არა მე არ შევდივარ არა არა ო ეს პიროვნები თუ არ შესრულება რა გვინდა იმ პარლამენტში არავის დეკორაცია და ყვავილი ჩვენ არა ვარ შენ თვითონ არ თქვი რომ კლოუნა და ეხლა და აი გული საფხანათი გამოსულებისთვის პარლამენტში რა ჩემი ფეხები მინდა შენ ერთი წამი მომისმინე ეს ამას თუ ხელი მოვაწერე ჩემს ეთერში რა კლოუნადა აი კლოუნადის არავის დეკორაცია და არ შევდივარ თქო ემას ხელი უნდა მოვაწეროთ და ეხა სურათი წარმოიდგინე თუ მოვაწერე ეს ნაციონალებსაც ისევე უნდა როგორც ევროპულ ო და მანდა ვარ თქო არ უნდა ევროპულ საქართველოს არა ამაში აი ნიკა 4 შეხვედრაზე ვიყავი ლელოში და მე და ბოკერიას შორის იყო ამის ხელჩართული ბრძოლა. ჩაშლა უნდათ. გიგი უგულავა გამოდის და იძახს მანდატები დაუხიოთო და ვის მანდატს ხედავთ? ვის მანდატს ხედავს უგულავა? რო არა? შეგიყვარდა ბოკერიას ამდენს რა? არაფერი არ შემიყვარდა ბოკერიას შემიყვარდა და ამდენს რატო ლაპარაკობ? აფუჭებს საქმეს და იმითო მაგარ მიყვანილ საქმეს აფუჭებს. რა? უზარმაზა. აი, გერდაგებას კაცო და არ იქნება ბოკერიას ხასხი. მოთხოვნაზე მიო, რაზეც მივედით უკან დავახევინეთ თქო. 4-ვეზე უკან დაიხიეს და ეხა ბოკერიას უნდა აყირავება. და მე უნდა იყოს რა? მე იცი რა სცენარია? ეს არ შევალთ, მანდატებს დავხევთ, მომისმინე რა, მე ორ სცენარს გეტყვი, რასაც ვეუნები იქ ოპოზიციას და რასაც პასუხი არავის არა. მათქმევინე რა? არა, ვერ გამიბედავს, ვერასდროს ვერავინ ფული შემომთავაზოს. კბილებს დავალეცავ ვინმე რომ მოვიდეს ფულზე. მე უფულო კაცი ვარ, მაგრამ რამდენი ფულიც მაქვს? ის არის ჩემი ოჯახისთვის საკმარისი. არა. არასოდეს, არასოდეს. მე ჩემი ქვეყნის ინტერესების და ჩემი სინდისის მიხედვით ცხოვრობ. შეიძლება არა ბევრს არ ჯეროდეს, ვიღაცა ჯეროდეს, ვიღაც ჩემი სინდისის მიხედვით და ჩემი ქვეყნის ინტერესების მიხედვით ვიღებ გაწყვეტილებებს და ამიტომ წავედი ყველაფრის წინააღმდეგ რომ ეს დავიცვა. ეს თუ ამას თუ მივახციეთ, ამას თუ ხელი მოვაწერეთ. აი, და რიგ გარაშე დავანიშნეთ. ერთი სცენარი მინდა რა, ერთ სცენარს გეუბნები რა. რიგ გარაშეს დავანიშნინებ. დავან თუ დავანიშნინეთ. თუ დავანიშნინეთ. შეხოიცი რომ ნებისმიერი ობიექტური გადათვლილია, რიგ გარაშეთი დამთავრდება. ხო? ანუ თუ დავანიშნინეთ. ხო და მაგაზე ვიბძვით ხო? იმ ოლაპარაკებებს ახ ყავის დასალევად და ჯოკრის ათამაშოთ კი არა ვართ. ვაწვევით შუბლით. მე უკვე ხართ, მაგრამ არა, არა, მე არა ვარ. ბაქრაძე არის იქ იმისთვის, რა ქვია, რომ არისო სიტუაცია. ეხლა აღარ აღარ ვიცი, ეხლა ბაქრაძე და ბოკერიასთან რა აღარ. ხო, არაფერი უშლიან ამ საქმეს. მივიდა რა. ნებისმიერ გადათვლა შეხოიც ძალიან კარგად რომ დამთავრდება ვადამდელით. შეხოიც რომ ეს ქართულმა უცნებამაც იცის. მერე ჩვენც აღარ გვინდა? არა, გვინდა. მაჩვენო გადათვლის მექანიზმი და გეტყვი. აა, ეხა როგორ გაჩვენო? ხვალ მივალ, უსინდისო ვიყო და ელჩებს თხოვ, რომ იმ შეხვედრას იქნებ დაგას რომ გამონაკლისი. აკონდა დამასრო ხალხს უთხარეთ. ჩვენ მოისმინე, ვერ ვამბობ თქვენ, თხოვ ეს ხალხმა რა პატარა ბავშვები ხო არ არის? ხალხს დაამთავრეთ, ბოლო-ბოლო ეს კუკუ დამალო. მოაწერო ხელი ამას. თუ იქ დაამდის ხალხმა უნდა ნახოს, ალეკო რა ჩვენ. ჩვენ მოაწერო, ჩვენ უნდა გადაწყვეტოთ. თუ შევთანხმდით კი ბატონო, მაგასაც და ორმა ელჩმა და 9 ადამიანმა და იმას არ მოვადგენ და ხალხმა მანდატი მოწა იქ მონაწილეობა. არა, ბატონო ჩემო, აი, არ არის. როგორ არის? აბა როგორ არის? როგორ არის? ჩვენ ადამიანებმა უნდა იცოდნენ, რა ზიანი მისი წარმომადგენლები ხალხს? 7 მილიარდიანი კაცი. მისი წარმომადგენლების ნაწილი. 7 მილიარდიანი ვიბრძვით აი ამის. უკაცრავად ხვალ შეიძლება ყველა გიყიდოთ. ნუ გეწკინებათ, ნუ რავის. ყველა საჭები იქნება. ვისი ყიდვა შეუძლია ღმერთმა ხელი მოუმართოთ. მე ვერავინ არ მიყიდეს პირდაპირ. ამიტომ არ არის სამართლიანი, რასაც ჩვენ მეუბნებით. ჩვენ მოვაწერთ ხალხს და მე წამოდი და ეს არის თქო, გეუბნები. ერთ პატიჟებ არა შეუკავე. ხალხის ხმა ვარ კაცო. ვა, ეხა შენგან ყველაზე მეტი ეჭვები და რა გიყო ეხა? ეჭვები კი არა, მაგრამ რაციონალური შეჭვები. რა რაციონალურია რა? რაზე თანხდებით წინასთან? შეუბნებით ამოთ თანხდებით. არ არის ეს ადამიანი. როგორ ითulit ეს უნდა გითხრა, თორემ იმედი. ანუ პატიოს ნადო. აი თამარჯვანიას გადაათვლებინეთ მაშინ და ნახავ. არა თამარჯვანიას, თამარჯვანიას ის პროცენტზეც აღარ გადალახავ, ისა ეს პროცენტი და ნახავ. თამარჯვანიას, თამარჯვანიას იმას რა ქვია? აი ხა მე გეტყვი, მაც მომაყოლე რა ის ორი სცენარი რა ზოლა პოზიციაში არ ჩუბები. ყველაფერზე მეუბნები რომ არ შეიძლებაო. აი ხა მე იმიტომ რომ სიტყვის ერთგული ვარ თქო, გეუბნები, სიტყვის ერთგული ვარ და ჩამშლელები არიან ისინი თქო. ორ სცენარს გეუბნები რა შეხედე. ერთი სცენარია, რომ აი ამ იმას რა ქვია, ვაწერთ ხელს, თანხდებით, ვაწერთ ხელს, ამის მიხედვით. არა, არა, გამოვიტანთ რა, თუ შევთანხმდებით მე გამოტანას რა პრობლემა აქვს? არანაირი პრობლემა არ აქვს. ო, სანამ მოვაწოთ, აბა რა, აბა რა. აბა პლებისიდი კი აგეზისღება ის არც მე ვარ აქტუალური. სისულელია პლებისიდი. კაი, აღაზე აღარ ვილაპარაკოთ, მაგრამ პლებისიდი იყო ჩაწერილი, როგორც გზა ადამიანთა არჩევნებამდე, მაგრამ დავანებოთ პლებისიდი. არა, არა, იქ სხვანაირი ფორმულებაა, იდიოტური ფორმულირება იყო. გავეშოთ. სცენარები მათქმევინია. საჯარო, ამის საჯარო. უნდა გამოვიდეს საჯაროთ, აბა რა.
Tu șeftan credit gamovitan. Ar moacer Gerhels. Me ar tsomnao pik, me vibrtsui titueuli punktistvis. Eha Nelela, midihar stordasknebamde. Ara, ara, tavidan mes stordasknebis viqavi. Ara, stordasknebamde viqavi. Stordasknebamde. Ara, arts ik me arts pulze ulaparakob da arts anamdevobebis gaqopaze. Ari nakhevari, romasats unda molaparakebis chashla da ari nakhevari, vins mushaobs konkretul punktebze. Nakhevaras nishnas. O, nakhevari monatsileebi arian ro chashal unda saertot ara intereseb. Bakradzia, mati komandiri da meore nakhevari ვემუშავებით ქართულ ოცნებას ელჩებთან ერთად რომ პუნქტების მიხედვით გავიაროთ და დავათ მობილიზოთ. ბაქრაძე მისი კომანდირია. კომანდირია ჩამშლელების. ვინ არიან ჩამშლელები? აი მარტივად დათვლი ხო დავა. მეთქო სახელები. აა არა არ მაინტერესებს იმდენი სახელები და გვარებს ვიძახი. ეს საიდუმლოებები უკვე აღარ გერევა. არა ეხლა აღარ გერევათ უკვე რა თქვა და არა არაფერი აფერი საიდუმლო არ მაქვს. ყველაფერი გითხარი ის თქმა შეიძლება მაქსიმუმ. აი მოკლედ დასკვნისთვის რო თქვა თალე. ოკი ბატონო. ალეკო ელისაშვილი 11-ში არ შედის. სწორია თუ არა? მოცხული არ შევდი. ალეკო ელისაშვილი ტოვებს ღიას თავის სიას. არა უქმებს ეგრევე. სწორია თუ არა? სიას ღიას ტოვებს რა არის იმ? აი ხელმოწერებს, ანუ ხელს არ აწერსო გამიუქმეთ მანდატი. როგორც ხვები აპირებენ. არა, ღიას ტოვებს. მესამე. ალეკო ელისაშვილი აპირებს გააგრძელოს მოლაპარაკებები და უშვებს პარლამენტში შესვლას თუ მოხდება იმგვარი გადათვლა დანარჩენებს არა მარტო გადა არ დანარჩენებს ძალიან მნიშვნელოვანია პოლიტიკური საქართველოს მომავლისთვის არის პატიოსანი წესკო და პატიოსანი არჩევნების წესი ეს თავისთავად ხდება აბა ეხლა ყველაზე მნიშვნელოვანი არის რომ ერთხელ და სამუდამოდ არჩევნების მერე არ იყოს რომ გაყალდა ბოიკოტი ესა ისე ვენდობოდეთ უნდა არჩევნები ეგ არის ეროვნული ამოცანა მოყოლილი რომ ძულს არჩევნო კომისიები რო იყრიბება 4 წელიწადში ერთხელ ვიღაცა ძუნძგლები უკაცრავად ყველასთან მაგრამ ძუნძგლები და წვეთენ არ ყევენ საქართველოს ისტორიას და სახელმწიფოებრიობას. ნიკა, არ გინდა აი კაცურად ერთი რაღაცა მათქვა. გინდა, მაგრამ ჯერ სცენარებს არ მათქვევინებ, სცენარებს არ მათქვევინებ და მეორე, არ გინდა რომ ჯერ შეთანხმა ამაზე. ცესკოს თავმჯდომარე იყოს ერთ-ერთი პატივსაცემი ადამიანი ქვეყანაში და არჩევნები იყოს სახალხოზე იმ. არ არის ეს საკმარისი. ხოდა მანდავარ, მანდავარ ახლოს ვარ. ლიცი დავამთავროთ. ალეკო ელისაშვილი და მე სცენარები უნდა მომაყოლო, რაზეც ოპოზიციაში თავარი ჩხუბია, იმა ის უნდა მოუყვე და ხალხმა გაიგოს, ეს ეგეც არ არის, ელჩებს კი არ თანდასწრებით კი არ არის. დავასრულოთ. არ შედის 11-ში. ხელმოწერებს, ოღონდ ხელმოწერებს არ აუქმებს, რასაც სავარაუდოდ სხვა ოპოზიციები გააკეთებენ, იმიტომ რომ ტოვებს სივრცეს ღიას მოლაპარაკებებისთვის. შემდეგ საკითხებზე ვადამდელი არჩევნები, მე არ ვიცი რა გადათვლი სისტემა უნდა იყოს, რომელიც ამას აკეთებს. პატიოსანი მიაწერე მან, პატიოსანი გადათვლი სისტემა. კი, ნორმალური რელევანტური გადათვლი სისტემა. პატიოსანი სიტყვა არ ეხმარება იურისპრუდენციაში, მოდი ასე ვთქვა. ხა, ჩემე იურისტი არა ვარ და მე როგორც ვიდა ის ისეთ ძეც საქთავს. არ დავანებებ. რელევანტური გადათვლი სისტემით. არ არსებობს სისტემა, რომელიც გადაითვლის და სანდო ოღონდ მე არ ვიცი, სანდო. მე არ ვიცი საიდან მოგაქვს ბიულეტენი აღარ არსებობს, აღარ არსებობს ოქმი და ნუ არ ვიცი, სანდო რა არის? კაი, მაგრამ ნუ სანდო. და ნუ შესაბამისი პოლიტპატიმრების გათავისუფლება, შესაბამისი რეფორმა. ნუ პოლიტპატიმრებზე ვერაფერს ვერ ვიტყვი ჯერ, მაგრამ ეგ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. შენ ამბობო არ შევალთ რა გათავისუფლება. ო, უნდა გათავისუფლდნენ მეტად. საარჩევნო სისტემა, სისტემა, ანუ საარჩევნო წესების და საარჩევნო სისტემის და პოლიტპატიმრებზე ჯერ შეთანხმება არა, ეგ არის ყველაზე მძიმე პუნქტი. დავასახელეთ, ხო, მაგრამ შედიხარ ყველას ხო ადამიანურად რა დღეს რაც გააკეთეს რომ ფოტოებს აფრიალებდნენ ვინმეს თუ უნდა რომ ის ხალხი ციხიდან გამოვიდეს ისეთ უგემურ და უსინდისო შოუებს ნუ დადგამე როგორც დღეს აკეთებდნენ გამლანძღე რაც გინდა დამიძახე ეს მარა იქ ხალხი რო ციხეშია იმათ ფოტოებს ნუ აფრიალებდნენ რა ბატონო ჩემზე რა ებილაპარაკო ობახიძე ობახიძე საერთოდ არ მაინტერესებს მე ისეთ ხალხს ვიძახი ვინც იცის რომ იქ ლაპარაკი მიდის და ფოტოები დარბიან მაგასთან ზიხარ ის ხალხი ციხეშია რა უკან ახლა ეგ არის ქართული ოცნება ეგ არ ამირჩევია 2012 წლის მერე აღარ ამირჩევია არა მაინტერესებს კითხავ გვარამიაზე ეგრე რო ლაპარაკობ ახლა დამოკითხავ რა იმედი მაქვს ნახო მე ეხონ არ მითხარო ვერ გეტყვი რა რა მიპასუხანი არა ობახიძის გასულს გეტყვი სიტყვა სიტყვით ახლა მაგას ელჩებს არ შეუთანხმდა კარგი გავიგე ეს ყველაფერი. ერთი რამე უნდა კითხო საბოლოოდ და მე მომიყევი თეორიები, რომელზეც გინდოდა რომ მოგეყოლა ვერსიები. მარტივი რამე მითხარი. თუ არ შედის მაგალითად ნაციონალური მოძრაობა და არ არის საკონსტიტუციო უმრავლესობა და ამ ყველაფერს ჭირდება საკონსტიტუციო უმრავლესობა. ყველაფერს არ ჭირდება, ერთ-ერთი საკითხი ჭირდება. ძალიან ბევრს ჭირდება. არა, არა, ერთ-ერთი. არ ვიცი რომელმა იურისტმა აღიხსნა აქ, მაგრამ ბევრს ჭირდება. მათ შორის ვადამდელი არჩევნების დანიშვნასაც ჭირდება კონსტიტუციური უმრავლესობა. და მე მაგეებზე თუ ხელახლა რატო არ უნდა შევიდეს და ხელს თუ მოაწერს ფინანსური მოძრაობა, ბარიერის დაწევა ჭირდება 13-12. სრულიად პროპორციულსაც ჭირდება კონსტიტუციური უმრავლესობა. ამ ბევრს და ჭირდება, ხო? მაინც შედი ხო? თუ შევათანხმეთ ესე ერთი წამი არ მოაწერე. არა, თვილა რატო შევდივარ, კაცო? მავით, მადლობა. ეს საკითხები უნდა გავიტანო და ამას თუ ხელს მოაწერს ნაციონალური მოძრაობა, ნიშნავს რომ უნდა შევიდეს. ხელს მოაწერს ახლა, აბა ახლა ხელს მოაწერს. ო, საფრთხე არ უნდა წავიდეს, იქ უნდა შევიდეს. შემდეგი, მოყევი. ბატონო, გამოუყვე. ხო, გამოუყვე. აა, ხო, ვერსიები. მომისმენე რა ვერსია? აი ეს თუ ჩავაგდეთ, შეთანხმება თუ ჩავაგდეთ და ბოიკოტი გაგზელდა.
და დახიეს მანდატები, რაღაცა ჰაიჰუი ბოკერიას ხვებს რო უხევს და უგულავა მანდატებს. ხო დაუხიეს, მივიდნენ, ამოაცალეს, შევიდნენ მანდატები. რა ყოიჩემ ახლა ეს ორი კაცი. ეგენი არიან ჩამშლელები და იმიტომ მე ყოველდღე მაგათთან ჩუბი მაგ. ნაციონალური მოძრაობა გუშინ მაგალითად, ჩვენ ევროპული საქართველო. ნაციონალური მოძრაობა ჩემთვის მოულოდნელად არის ძალიან კონსტრუქციული და ფიქრობს აშკარად. და მათ დიდ ნაწილს უნდა პარლამენტში შეესწროს. იმიტომ რომ პასუხისგებლობა ხო და მათგან იქნება უპასუხისგებლობა. კი ბატონო, მე ორი მაგ ამ ეტაპზე ერთითვის, კერძო ორითვის რეგისტრირებულ პარტიას. მე აიღეს 28% შევი. სტარტი თუ მოგივიდა და შეხვედი ის ორიც აღარ გექნება შე. ორი მექნება თუ 42, მე იმას ვაკეთებ რისიც მწამს და რისიც მჯერა. და არა, არა, ეგრეა ზუსტად. მე რასაც ვაკეთებ, მე მინდა ის გადავარჩინო. მომისმინე, ეს ვერსია მომაყოლე რა. მოყევი. ბოიკოტია, არავინ არ შედის, არანაირი შეთანხმება არ არის, არანაირი გარეშე არ არის. თამარჯვანია, ისევ თამარჯვანია. ისეთი საარჩევნო სისტემა გვაქვს, როგორი საარჩევნო სისტემაც არის, ყველაფერი ისე რჩება და მერე რა ხდება? ერთი წამი დამამთავრებინე, ეს დამამთავრებინე. არ პარლამენტში უკან გაიკეთონ მანდატებიო, მაშინ დამამთავრებინე, დამამთავრებინე, დამამთავრებინე. მერე მივახციეთ ხო იმ მოლაპარაკებებს, მართლა გეუბნები, ჯოკრის ათამაშოთ, კი არა ვარ, ტკბილებით ვიცავთ თითო პუნქტს და ვაწვევით ყველას და უკან დაიხიეს 4-ვეზე. კარგიც, ეს სცენარი დამამთავრებინე. არ შევედით, ისევ თამარჯვანია. რაღაც არაფერი არ ხდება. მოდის ოქტომბერი, როდესაც არის თვითმმართველობის არჩევნები მთელ საქართველოში და ისევ თამარჯვანიას პირობებში უნდა ჩავატაროთ არჩევნები. აი აქ ვეკითხებოდი ერთი წამი. ერთი წამი. არა, არა, მე სენარს გეუნები მაცალე ნიკა რა გჭირს, ხო ხდები რას ვამბობ რა. ამას ვეუნები თითოეულ ოპოზიციონერს, რომელიც არის გაჯიუტებული და ვეკითხები თუ ეს ესე მოხდა, არაფერი არ იცვლება. ოქტომბერი ხო არ შეიცვლება კალენდარულად. ოქტომბერში რო ისევ თვითმმართველობის არჩევნებია. გავდი ვართ თვითმმართველობის არჩევნებზე ჟვანიას ცესკოს თავმჯდომარეობის ქვეშ და მითხრეს რომ კიო შენმა ბოკერიამ იმარა ნუ არა ეს სიტყვაზე ვთქვი ბოკერიამ მე მგონი ბოკერია შენმა უნდა გითხრათ იმიტომ რომ შენზე ფუშილად არავინ არ ახსენებს აი ყობახიძე შენ მე იმას რა ქვია ბოკერიას მე ყობახიძე არ ვახსენებ და გავიდე თუ თვითმმართველობის არჩევნებზე რატო რომ მეორე დღეს გამოვიდეთ და ისევ დავდგეთ და ვთქვათ ჟვანიამ გაგვიყალბა ბოიკოტი გაყალბებულ არჩევნებს ეს სცენარი ეს ხო ძალიან რეალისტური სცენარია, ეს თუ იშლება. მეორე სცენარი აღარ არის. მე რა გინდა? ეს სცენარი, სცენარია? ამით რა გინდა? ამის ამას აკეთებს ბოკერია. და ამას ვაკეთებთ ჩვენ, ვისაც პასუხისგებლობა აქვს და ნაციონალურ მოძრაობაში ჩემ და გასაკვირად ხო და ძალიან სასიამოვნოა, რომ ერთის ხრივ ხედავ რადიკალებს, რომლებიც დაფიქრებულები არიან და ფიქრობენ და მეორეს ხრივ ხედავ ადამიანებს, რომლებსაც უნდა ჩესვლა და ფიქრობენ, რომ იქ მათი ყოფნა 35 გელივით დაგეშილი დეპუტატის ყოფნა და საერთო ჯამში 60 წარმოიდგინე 90 მუთაკად გას იქიდან. კაი, 10 მოლაპარაკეთავ. ნახეთან 60 დაგეშილი. ყოველთვის მეერევა 60 დაგეშილო. 60 საქართველოს ისტორიაში მაგდენი პარლამენტის ისტორიაში მაგდენი ოპოზიციონერი დეპუტატი არ ყოფილა. სულ არაფერზე შევსახე. 60-დან დარჩებით 40 ბიძინა ივანიშვილის ერთწლიანი მუშაობის. ნიკა, ეს ვერსია. ეს ვერსია, მოგწონს რასაც მეუბნები. ერთი წო პარლამენტი. არაფერი არ მგონია, რაც არის. გამოსვლები გონია, პარლამენტი არის, კნოპკებზე თითის დაჭერა. კარგი ალე. კნოპკებიცა და კნოპკებიც არის. ამ სცენარზე მე თანხმები, რომ ეს არის უბანძესი სცენარი და ამაზე მეუბნები არ მოხდება. არ ვიხილავ. რა მგონია რომ გამეთარება ეგეთი იქნება? აბა რა იქნება რა? ერთი ვერსია რომ გასაფხულზე ხალხს ყელში ამოვა ქუჩაში გამოვა და მე რაღაცა მოხდება. არა, არჩევ ახლა. ყველაფერი ხარ შეიძლება გარეთ გამოიყარო. გარეთ გამომაკი. მელჩების თუ არ გამოგაკეს. არა, ოპოზიციის ლაპარაკი და ჩვენ მომხრეებიც ვიყავით, გირჩი წინადება იყო პირდაპირ ეთერში ვაჩვენოთ. მე იმაზე არავისთან არ შევთანხმები ვარ. ხო, ჩემ ძალიან დიდი. ხო, და მე აგერ იმაზე არავისთან შევთანხმები ვარ, ვერო არ მოუყვებით ხო. კი, მე მინდა ყველას ხალხს ვკითხო. თუ ბოიკოტი იქნა და უგულავას ფეხის ბაკონზე იარა, ცელმა ოპოზიციამ. დავასრულოთ ნანუკა ჟორჟოლიანის შოუ. უგულავას და ბოკერიას დაკრუზე თუ იარა. და ხრიტავს ორივეს და უგულავა ბოკერიას დაკრუზე თუ იარა, ცელმა ოპოზიციამ და ვერ გაბედეს მართლა რაც გულში უდევთ, რაც მე გავბედე. და რის გამოც ახლა ყველამ დამატყდა. დარწმუნებული ცირაში ვარ. თუ შევალ ჩვენ პარლამენტში შემოყვება ყველა. მე ნელ-ნელა ეს ფეხათრევით და მე ერთი ძალიან კარგად უნდა ჩავხედო ყველა თვალებში რა. პასუხი თვალი გაუსწოროთ ქვეყანას. არ მე მჯერა რასაც ვაკეთებ და მწამს რა. იმიტომ რომ აი ამის შესულა გინდა ალე. არ მინდა შესულა, ეს მინდა, დამარცხება მინდა. იცი მე რა მინდა? ამ დაშვებებს რა. პარლამენტში შესო მინიფურთხებია პარლამენტ შესვლისთვის. საერთოდ არ მაინტერესებს პარლამენტის შესვლა. მაშინ არ მაინტერესებს და არ შეხვიდე. კი ბატონო, მაგაზეს თანახმა ვარ. მაგაზეს თანახმა ვარ. შე ვინმე შეჭვი ეპარება, რომ მაგის გამკეთებელი ვარ. მოდი ჩამოვარდოთ ხელი, ძმაო, მოდი ჩამოვარდოთ ხელი. ეს შესრულდეს, ამაზე ოპოზიციამ ხელი მოაწეროს, ოპოზიცია შევიდეს და უსინდისო იყო მე ჩემი მანდატი უგულავას ხვიჭი ვარ დავხიო. მადლობა. და ბოკერია და უგულავა დადგნე. ამ სიტყვის ერთგული ვიქნება ყოველთვის. დავარია დაშვება უსინდისო იყო დარჩეს დაშვება. უსე არ მე ჩემი სიტყვი, მე ჩემს ერთ-ერთი მე რაც მაქვს, არის ჩემი სახელი, გვარი და რეპუტაცია. დღეს მე ჩემი რეპუტაცია დავაყენე ყველაფრის წინაშე, რომ ეს გავიტანო. სადაც არსებობს
7 მილიარდიანი ივანიშვილი. არ მაინტერესებს, ჩემთვის ფული არ არის ღირებულება და როგორ აგიხსნა. არა, არა, ძმაო, როდესაც მე უკან მოსახედი. ვინც მიქარა და თუ ვინმე ფულს გაეთამაშა, იმან მოიკითხოს, თორე მე ნებისმიერ ადამიანს შემიძლია თვალი გაუსწორო, თვალებში ჩავხედო და უთხრა, ერთი თეთრი რა ერთი რა ფული უნდა მეღო 2 მილიონზე ლეგალურ ფულზე ვთქვი. მე შედიხარ გაძლევენი მორგი. არ შევდივარ თქო, შევდივარ იმ შემთხვევაში თუ ეს შესრულდება და ოპოზიციამ სიტყვა მომცეს, რომ ყველა თუ გაბედავს, ყველა გაბედავს, ამას ხელს მოაწერს და შევლენ ალეკოვარ ელისაშვილი. ალეკოვარ ელისაშვილი. დავხევ პარლამენტის წინ ჩემ მანდატს. უსინდისო ვიყო, მე არაკაციშვილი ვიყო თუ ეს არ გავაკეთე. უბრალოდ ეს იმდენად ღირებული რაღაცაა, მე რაც არ უნდა მლანძღო მთელი დღე. არ მაინტერესებს ბულინგის რომ ეშინოდეს, პოლიტიკაში კი არ წავიდოდი. მე ქვეყანას ვემსახურებ. ვიცი კი არა და აი ბულინგს ვაჩვენებ მე მაგათ, ვინც აი ამას შლის. რის გამო ერთი რაღაცა მინდა ყველა მიცხოვრო. ვინც მლანძღეთ, ვინც ხარი დამიჭირეთ. ხო ერთსაც გენაცვალეთ, მეორესაც ერთი ქვეყნის შვილები ვარ და იცოდეთ რომ მე ვაკეთ ჩემი რწმენით ვაკეთებ ძალიან მაგ რაღაც გადარჩენამდე. აი ეს თუ ჩაიშალა, ჩაიშლება ორადორი ადამიანის გამო, რომლებიც გაბანძნენ და ვერ მოხვდნენ პარლამენტში. ეს არის ბოკერია და უგულავა. მათი ჩაშლის გამო, თორე დანარჩენი სიტყვას გეუბნებით პირდაპირო. ყველას უნდა ოპოზიციას შესვლა, ყველას და ვერ ბედავენ ამის თმას. გაბედო მიუაშკაცონ და ქვეყანას თვალი გაუსწორო. ეს თუ მოიპოვეთ, უკეთესი ქვეყანა გვექნება, რას მალაპარაკებთ. მართლა ესე ნუ გამოიყვან რომ ბოკერიას და ბაქრაძეს არ უნდა რიგარეში არჩევნები და ოცნებას უნდა და მაგათ უნდა ჩაშლათქო გეუნები იმ მოლაპარაკებებს და გამოვიდნენ და იქ ვინც აქეთა მხარეს ვიყავით ოპოზიციის კამათის. ყველა გამოვიდეს და თქვას რომ რა ხდებოდა იქ, როგორ ცდილობდნენ საბოტაჟს და ელჩებთანაც მაგას ეუნებოდნენ, იქათაც მაგას ეუნებოდნენ. დავასრულეთ, ძალიან დიდი მადლობა ნანუკა ჟორჟოლიანი, სანამ ახლა მოგვიწყობს განკითხვის დღეს. ვასრულებთ დღევანდელ გადაცემას. დღეს ბოდიშს ვხდი ბატონ ბაქრაძე და ბოკერიას, უბრალოდ ესეთი იყო ფორმატი ერთ-ერთი ინტერვიუში. პირობას ვაძლევ რომ ხვალ მაგას. ამისვით თუ გინდა და დაველაპარაკები ერთსას, მეორესას და მესამესას და აი ჩამომხედო, შემხედო თვალებს და მოუყვეთ დეტალები რაც იყო და როგორც იყო. ანუ შეთანხმება ძალიან საჭირო იქნებოდა. ნებისმიერ შენ გახსოვს როდი ბოკერია რამდენჯერ გამექცა დებატებზე, აბა კარგად გაიხსენე. შენ ხო პირად დამეკონტაქტე და მითხარო ბოკერიასთან თუ დაждდები დებატებზეო. აი მაშინ საქმის გარჩევები რო ქონდა. აბა кай კარგად გაიხსენე, გაიხსა რამდენჯერმე ბოკერი. უბრალოდ პრესიტაძესთან. Ну, ნებისმიერ შემთხვევაში. ნებისმიერ დროს ამის სამივე დამიჯდეს აქ თუ უნდა. კარგით, მესამე ბინარი. რავი, ბაქრაძე უგულავო ბოკერია, რა რამდენი არის? ყველა პარლამენტს მიღმა დარჩა ეგენი და იმიტომ არო არიან ეგეთ დღეში, იმიტომ და მაგათ უნდა გადაყვეს ამ ქვეყნის მომავალი. მიღმა დარჩნენ ყველანი, ვისაც გაუყალბეს არჩევნები ალეკო არ გინდა. ეგენი მითუმეტეს. კარგით, მოკლედ მარტივად ხვალ გიგა ბოკერიას, დავით ბაქრაძეს და გიგი უგულავას შევთავაზებ ეთერს. დებატები შევთავაზებ. სალაშია, ყველაფერს შევთავაზებ. გემშვიდობებით, მე მგონი საინტერესო ეთერი იყო, აუცილებლად უყურეთ ნამიკა ჟორჟორიანის შოუს, ძალიან საინტერესო შოუ გელოდებათ წინ. მადლობთ ყურადღებისთვის. სავარაუდოდ ხვალ ისევ შევხვდებით.